ჩვენი საყვარელო ვეტერანო გილოცავთ თქვენს დღეს. არც ერთი ჯარისკაცი არიცხებს ომს. საქართველოს საქმე საქართველო. ამაყები ვართ რომ გყავხართ. მათ სიზღვრი დაუარეს ჩვენს გამო. თქვენი სახელები დიდი ასოებით ჩაიწერება ჩვენს ისტორიაში. გილოცავთ ძვირფასო ვეტერანო თქვენს საქართველოს კიდევ ჯერდებით. მათ მაგალიძე უნდა აღზარდოთ ჩვენი მომავალი თაობა. თქვენ გმირები ხართ, ვიამაგებთ თქვენ საქართველოს სიამაყეს. ყველაზე ნაკდები ვეტერანების ფასი არ არსებობს. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. 17 ოქტომბერი ვეტერანის დღეა. მადლობა თავდადებისათვის.